მიიყიდება ერთოთახიანი ახალი აშენებული საუკეთესოდ გაკეთებული ერთოთახიანი ბინა სამების ტაძრის მიმდებარედ. ეხლა გარედან ვიღებ, არ არის საშუალება შინიდან გადაღების. აი ესე მაქსიმალურად გაჩვენებთ როგორი ბინა და გარედან გაჩვენებთ. აი ეს ბინა ახალი აშენებული იყიდება. კონდიციონერი, გაზის წყალი, ცხელი წყალი, ყველაფრით მოწყობილია ეს ბინა. შინით შესვლის საშუალება არ აქვს. რაც გაჩვენეთ მარტო ეგ არის და გაჩვენებთ რა მანძილზე მდებარეობს სამების ახალი გადახურულია და გაჩვენებთ რა მანძილზე მდებარეობს სამების ტაძართან. აი ეს ეზოა, იტალიური ეზოა. აი ესე გავალთ ახლა ესე. აი გამოვედით სამების ტაძრის შესასვლელთან, ცენტრალურ შესასვლელს მოპირდაპირედ პარალელურ შესასვლელთან. აი სამების ტაძარი, დაახლოებით ერთი 20 ნაბიჯია, 20-30 ნაბიჯია სამების ტაძრამდე. აი ამ ეზოში მდებარეობს ეს სახლი, აი ამ ეზოში და აი ამ მანძილზეა სამების ტაძართან. ფასის შეთანხმებით არის ვიდეოს ქვეშ. ვიდეოს ქვეშ იქნება ტელეფონის ნომერი. უშუალოდ დაუკავშირდებით მეპატრონეს ტელეფონის ნომერზე, რომელიც მითითებული იქნება ვიდეოს ქვეშ. აი ეს არის სამების ტაძრის ეზო უკვე. აქედა შესასვლელი და კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, აი ამ მანძილზეა, აი ამ მანძილზეა თბილისურ ეზოში ეგ ერთოთახიანი იზოლირებული სტუდიოს ტიპის ბინა. ფასის შეთანხმებით მეპატონეს დაურეკეთ და გაიგეთ ფასი. დაგემშვიდობებით მეგობრებო, შემდეგ ჩართვამდე გთხოვთ უყუროთ შემარხს, გამოიწეროთ ჩემი არხი.